სიტყვას არ მინდა გაჭერდა მანდ. იმდა ხელი შუფი. მინდა გამოვეხმაურო სააკაშვილის ნიუ-იორკში გაკეთებულ კომენტარებს. სააკაშვილი ძალიან მარჯვეა ხოლმე, როდესაც ისეთ ადგილზეა, სადაც მას საფრთხე არ ემუქრება. მე ძალიან კარგად ვიცი სააკაშვილის ვაჟკაცობის ამბავი და ძალიან კარგად ვიცი მისი განწირული განცხადებები, რომელსაც ახლა ის აკეთებს იმისათვის, რომ თავისი დარჩენილი ხარდამჭერების მაქსიმალური მობილიზაცია გააკეთოს. რაც შეეხება განცხადებას ჩემს დაჭერა არ დაჭერასთან დაკავშირებით, მინდა ვუთხრა სააკაშვილს, რომ ჩემს დაჭერას 26 მაისს ვაჟკაცობა უნდოდა, ვაჟკაცობა, რომელიც სააკაშვილს არასოდეს არ ქონია და არც ეხლა აქვს. მე ძალიან კარგად მახსოვს ყველა კრიზისული ვითარება, როდესაც მიხეილ სააკაშვილი დედის კალთას რომ ამოეფარება პატარა ბავშვი, ისე იყო ხოლმე ჩემს კალთას ამოფარებული. როცა მიაღარ უყავდი, გორში თოხნა კიდეც ცხვირით მიწა. მინდა ვუთხრა მიხეილ სააკაშვილს. შენ არ გაქვს იმის ვაჟკაცობა, რომ საქართველოში ჩამოხვიდე. მაგრამ თუ გაბედავ და ჩამოხვალ. დიახ ამჯერად ნამდვილად, მე და ყველა ის ადამიანი, ვინც 26 მაისს ვიდექით შეუდრეკლად და ძალიან ბევრი სხვა ადამიანი კიდევ. დაგხვდებით და წაგიყვანთ იქ, სადაც არის შენი ადგილი. დიახ, შენ ჩაჯდები ციხეში, თუ გაბედავ და საქართველოში ჩამოხვალ, მოგიჯდებიან გვერდით ის ადამიანები, ვინც შენთან ერთად ჩადიოდნენ დანაშაულს და ამას მე აუცილებლად უზრუნველყოფ. ამას გპირდები, ეხლა შეგიძლია ბილეთი იყიდო და ჩამოსვლა დაგეგმო. ჩვენ ჩვენსაც შევასრულებთ. შენგან განსხვავებით, ჩვენ ჩვენ სიტყვას ყოველთვის ვასრულებთ. და არც არაფრის არ გვეშინია და არც არავის კალთის უკან არ ვიმალებით. მე მოვალ ხელისუფლებაში და შენი და შენი დამნაშავე თანაგუნდელების დასაჭერად ნამდვილად ვეყოფა ვაჟკაცობაც, კომპეტენციაც, პოლიტიკური ნებაც და ქვეყანას იმ ჭირს, რასაც სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა ქვია, ერთხელ და სამუდამოდ ნამდვილად მოვაშორებ და ქართული ოცნებასავით კოჰაბიტაციით არ ვიქნები დაკავებული. ამას გპირდები შენც და ამას გპირდები საქართველოს მოსახლეობასაც.